მე ვარ მისტერ ვეინი, ფულის მშოვლენი. მჭირდება მეტი იდეა, რომლებსაც წავართმევ ფულს ბრაულ სტარსის მოთამაშეებს. მეტი იდეა. მე მაქვს ერთი იდეა, ბრონზის სკინები. მოკლედ რაღაცა ვთქვათ, მაგრამ ბოლოს არაფერი არ გავაკეთოთ. რას ფიქრობ P2W ივენთზე? მომეწონა შენი იდეა. აყვანილი ხარ. მე ისედაც აქ ვმუშაობ, მაშინ გაგდებული ხარ. თავამსხლობთ პირველად P2W ივენთი. არ უთხრათ უფროს. P ნიშნავს place. რაც უფრო ბევრს ითამაშებ, მით უფრო ბევრი პრიზები გექნება. პრიზები უსასრულოა მხოლოდ იმაზე დამოკიდებული თუ რამდენს ითამაშებ. ო, ესო ჰაკიდი პლიუს. სულ ვაიბია. არა, ეს უბრალოდ ულიმიტოა. კაი, მოვისვრი. არა, უბრალოდ ულიმიტოა. კაი, დაიკიდე. ამ ივენთზე გითხარით რომ აქ არის ულიმიტო საჩუქრები და გექნებათ 10 დღე, რათა მოიგოთ ბევრი და ბევრი საჩუქრები და ბევრი რო ითამაშოთ. აი ერთ-ერთი საჩუქარი. აქ ასევე ულტრა ბოქსსაც შეხვდებით მეგობრებო. თითოეული ნაბიჯის მისაღწევად გჭირდება 1 მილიარდი მოგება. პრიზი გამოჩნდება მაშინ, როდესაც მას მიაღწევ, არა სავალდებულო რომ მთლიანად ბოლომდე დაასრულო. ასევე ყოველ ოთხ დღეში იქნება სხვადასხვა ბონუსები. აქ იქნება XP-ები, სტარდროპები და ასევე შეიძლება ქოინებიც კი. გათამაშება თქვენ შეგიძლიათ მოიგოთ ერთწლიანი Brawl Pass პლუსი და 100 Brawl Pass-ი თქვენი მეგობრებისთვის. უბრალოდ ვიდეო გადაიღე ამ ივენთზე, დადე ნებისმიერ სოციალ ვიდეოში და ასევე ჰეშტეგი დატოვე Brawl Stars P2Win ჰეშტეგით მეგობრებო. და ჩვენ ავარჩევთ შემდეგ. გამარჯვებულს. მოკლედ მეგობრებო, როგორც იცით, ყველაზე მეტად დამაინტერესა გათამაშება. ნუ ძირითადად ის კი მოდი დიდად არ მაინტერესებს, მაგრამ ნუ თავისთავად მაგაზეა დამოკიდებული ეგ გათამაშება. მოკლედ გადავწყვიტე რომ გათამაშებაში მივიღო მონაწილეობა, მგონი ხვალ გამოვა თუ არ ვცდები P2V ივენთი და მაგაზე დავიწყებ ვიდეოების დადებას. ოღონდ მოკლე ვიდეოებში ნუ აქაც კიდევ იქნება რა ვიდეოები და ვნახოთ იქნებ მოვიგო, იქნებ გამიმართლოს მეგა ირებულმა. ვნახოთ ერთი სიტყვით რა იქნება, ასევე საჩუქრებში თუ იქნება და იმ მეგაბოქსები თუ დავითრიე, გამიხარდება რომ თუ დავითრევ კარგ სკინებს მაგალითად ან ახალ ბრაულერებს, იმიტომ რომ კაი ხანია რომ ახალი ბრაულერი არ ამყავს მეგობრებო. აი ეს ინფორმაცია მინდა რომ ეთქვა და ხო მეგობრებო, ვინც ახალი ბრძანდებით, არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ, იმიტომ წინ ავიდეთ მეგობრებო 500 გამომწერზე და 1000 გამომწერზე თავისთავად თამაშდება Brawl Stars-ის აკაუნთი, რომელიც ეხლა უფრო და უფრო ნელ-ნელა ძლიერდება. აქ რას ამდენ ჩემ ლაილაიში შევედი გადავწყვიტე რომ ვითამაშო სოლო შოუდაუნი, სადაც მე ადგილზე გამიგდებენ. აუ, გამექცა ეს ნუბი. აუ, აზრი არა აქვს. აუ, გადმომიხდა ეს ედგარიც, აუ, ჯანდაბა. ნერვი აღარ, მაგრამ ნერვი ხო გინდა რომ გქონდეს, მაგრამ სადა ეგეთი სიტუაცია რა. იქნებ კიდევ არ ამქაჩო 1100-მდე, მაგრამ ნუ დიდად მე დღეს არ ვაპირებ 1100-მდე მის აქაჩვას. პროსტა ისე რა, პროსტა ისე ვყომარობ ჩემ გემოზე, მაგრამ პროსტა უბრალოდ ეხლა ეს ახალი ამბავი რო გამოვიდა, გადაწყვიტე გამეხმოვანებინა ჩემი ჭყვი და არ ვიცი როგორ გამომივიდა, მგონი კარგად გამომივიდა, თანაც კიდევ Google-ით კიდევ გავაკეთე, მაგრამ Google კიდე თავისით ურიხინებს რა, იმ ვერ თაგვნის კარგად, ზოგი რაც ვიცი ჩემი პური ჩავაყვეხე და ბოლოს ეგეთი გამოვიდა რა, ხო ხვდებით რა. აუ, ამდენ ლაპარაკში გამძუღნეს. გამძუღნეს! მოკლედ თქვენ რას აპირებთ მეგობრებო, თქვენც მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას? დაწერეთ კომენტარებში. ოპა, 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 წავიდა, აუ, ეხლა ვსო, ეხლა ვსო. ეხლა მე უეჭველი მოვიგებ. მოვიგებ, მოვიგებ, მოვიგებ ეს ასე წამოდი ჩემო ძმაო. ეგეთ მორტისი. ოპა, ეს დავამტვრეთ, ძალიან კაი. მოდი, მოდი ლამაზო, იგვიანებ, იმიტომ რომ ჩემი შეყვარებული ჯარში მიდის. აუ შელია ბიჭო, არ წამაპნიო გეხვეწები. აუ ჩემი. ეგეთ ერთი ამბავი, აუ კოლტი რა, აუ კოლტმა წამაპნია ჯანდაბას. ჯანდაბას. კვამლის მოსვლას უნდა დაველოდე თორე საშინელება. ვერ მიხვალ, ვერ მიუდგები რა, ხო ხვდები რა დუჯენიან. ნუ ერთი ჰიპერჩარჯს დაველოდები, აბა ვნახოთ რას გამიკეთებს ჩემი ჰიპერჩარჯი. აბა მიდი რა, ხო. ბარემ ქიბერჯარჯის დაივსება კანგრას და დავაი წავიდა შეტევაზე. მე გაგირებული. აქეთ არავინ არ არის. ბუჩქებს ამოწმებენ ნელა. რა მოთამაშეა კანგრას. არ მაწყობს. 8 8 8, აუ კიდევ დაიკელით რა, რა იქნება რა. მეგობრებო, შენ გასცემთ რომ არხი გამოიწეროთ, რა თქმა უნდა იქნება და ვიდეო დაალაიქეთ. აი, იმიტომ რომ 500 გამოწერზე თქმა უნდა იქნება რომ მალევე ავიდეთ რა. 500 გამომწერი მინდა 500. სო, ეს არის ეს მე 7 ადგილი, ანუ აუ, სო, სად გამოჩნდა, იცოდა რომ ვიმალებოდი. აუ, კაი რა ნერვი აღარ მაკანგრას და მოკლედ ისა. აქ დავასრულებ ამ ვიდეოს, მთავარია ინფორმაცია მოგაწოდეთ, ცოტა რაღაცა გითხარით, ერთი ორი სიტყვა შემოაგდეთ და ჩემი საქმე გავაკეთე. აქ დაგემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში მეგობრებო. ეხლა კი ნახვამდის.